მოგესალმებით, პიტიაჩიზე ტელეწამყვანი ინგა გრიგოლი ამბობს, რომ ომიკრონი დაუდასტურდა და აღნიშნავს, რომ მისი ჯანმრთელობის პრობლემებიდან გამომდინარე აცრამის დაიცვა. ახალი შტამის სიმპტომებსა და მის მდგომარეობაზე მან TV პირველის ეთერში ისაუბრა. ეს არ არის მარტივი ვირუსი, ამ წუთამდე არ ვიცი ვისგან გადამედო ვირუსი, როგორც ჩანს შემთხვევით მომენტი იყო რომ გადამედო, ერთი კი ზუსტად ვიცი რომ მე აცრილი არ ყოფილიყავი, გამორიცხული იყო პირდაპირ ეთერში ჩართვა, მომეხერხებინა, მე მაქვს ფილტვებთან დაკავშირებული ჯანმრთელობის პრობლემები და ვირუსი ჩემთვის კატასტროფაა, აღნიშნავს ინგა გრიგოლია TV პირველის ეთერში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.